ჩვენი სტრატეგია იქნება განვითარება უფრო ადამიანის უფლების დაცვა პრიორიტეტი იქნება რა თქმა უნდა საზღვრის განვითარება პოლიციის განვითარება ტექნიკური ოპერატიული აღჭურვა და პოლიციელთა უფრო მაღალი დონის გადამზადება ვინაიდან ბოლო წლების განმავლობაში შეიარაღებულ საქმეთა სამინისტროში ეკლდა ჭეშმარიტად პროფესიონალიზმი და ეს იქნება აკადემიაზე გახდით რომელიც ეხვეწება უფრო ვითარდება და უფრო მრავალ კურსიანი ხდება შინაგან საქმეთა სამინისტრომ შეიმუშავა საკანონმდებლო პაკეტი რაც გულისხმობს შინაგან საქმეთა სამინისტრო სისტემაში ერთიანი საგანგებო სიტუაციის მართვის დანაყოფის შექმნას რაც იქნება ერთად ძირითადი განმახორციელებელი დანაყოფის სამოქალაქო უსაფრთხოების ქვეყანაში. ასევე იგეგმება ამ საკანონმდებლო ცვლილებებით სახანძრო და სამაშველო სამსახურების გაერთიანება შინაგან საქმეთა სამინისტროს შემადგენლობაში. არის ძალიან მნიშვნელოვანი თემები. საინტერესოა რომ მსგავსად სტრატეგიის მიღება ხდება. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია რომ მოხდეს მისი იმპლემენტაცია. ადამიანობა და დაცვის კუთხით მე ვფიქრობ ყველაფერი საკმაოდ კარგად არის ჩამოყალიბებული არის ახალი ინიციატივებით მათ შორის მიგრაციის რეგულირების კუთხით გაჟღერებული ინიციატივა რომ შეიქმნება სპეციალური სამართველო რომელიც მიგრაციის პროცესებს გააკონტროლებს თამხრივ არის მნიშვნელოვანი იყოს გათვალისწინებული ადამიანობა სტანდარტები და მაქსიმალურად იყოს დაცული სტანდარტები სტრატეგია რომელიც ნახეთ არის მართლაც ევროპულ სტანდარტებთან აბსოლუტურ შესაბამისობაში მოსული, რომელიც აქცენტირებულია უფრო მეტ გამჭვირვალეობაზე, უფრო მეტ რეფორმებზე და უფრო მეტ პროგრესზე და კრიმინალთა ბრძოლაზე.